ჯანმრთელობაზე ზრუნვა, მე ვთვლი როგორც ნუტრიციოლოგი, ჩვეულებრივი მოქალაქე უნდა იყოს კულტურის ერთ-ერთი ნაწილი. იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე მაგალითად ვთვლი, რომ ეს არის ეგოიზმი, აზრი რომ მე რო რამე დამემართება, თუნდაც ჩემი შვილები მომივლიან. შევთანხმდეთ ხო, იმის გარდა რომ ჩვენ ძალიან სერიოზულ დისკომფორტში ვართ ამ დროს. ადამიანები, რომლებიც გვივლიან, ბევრად უფრო უარეში, იმიტომ რომ თან უნდა იმუშაოს სახსაც მიხედონ და ჩვენს. და საბოლოო ჯამში ყველა ცუდ დღეში აღმოჩნდებით. არა და ჯანმრთელობაზე ზრუნვა პრინციპში ჩვენ უჯრედზე ზრუნვის დონეზე დადის, იმიტომ რომ მილიარდობით უჯრედი ვართ და თუ იცი რა უნდა უჯრედ, შესაბამისად იცი რა უნდა შენს ორგანიზმს. და პირველ რიგში შენ უჯრედს ჭირდება სათანადო რაოდენობის ცოცხალი წყალი, იმიტომ რომ 70% წყალი ვართ. ჭირდება პერიოდულად მაინც გაწმენა, იმიტომ რომ ყოველდღიურად ბინძურდები, ჩლაკები, ტოქსინები, პარაზიტები და ყოველდღიურად ჭირდება უჯრედული კვება, რომ აშენდეს ჯანსაღი უჯრედები.